მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ცხოველთა სამყაროში კამუფლაჟის ოსტატებზე. ნომერი 10. ბარონის მუხლუხი. ჩვეულებრივი ბარონი, ან უბრალოდ ბარონი, ინდოეთსა და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაშია გავრცელებული. გამოჩეკვისას მათი ზომა 4 მმ და პატარა გამონაზარდები აქვთ. თუმცა ზრდის მე-4-5 სტადიაზე 45 მმ-ს აღწევენ. მათი ფორმა და შეფერილობა არაჩვეულებრივად ეხამება ფოთლებს, რისი მეშვეობითაც მომწიფების ასაკამდებ დაცებლებს თავიდან იცილებენ. ნომერი 9. მერლეტის სკორპენი. მერლეტის სკორპენი ბევრ სხვა სახელითაც მოიხსენიება, რომლებშიც მარკმანი ურევია. ამის მიზეზი ისაა, რომ უამრავი საცეცი და ფარფლი აქვს, ასევე ზოგადად უჩვეულო ფორმა, რაც მაქმანის მსგავს შესახედაობას აძლევს. ამ ფაქტორების გამოყენებით სკორპენი მცენარეს ემსგავსება და აერება მარჯნის რიფებს, სადაც შეიძლება საათობით ელოდოს მსხვერპლს. გამოჩენისას კი ისკუპოს და უზარმაზარი პირი წაატანოს. ნომერი 8. ჯუჯაზღვის ცხენი. 2 სანტიმეტრის სიგრძის სხეულისა და შეხამების გამორჩეული უნარის ქონის გამო ეს არსება 1969 წელს აღმოაჩინეს და მას შემდეგ კიდევ 6 სახეობას წააწყდნენ. მათი პოვნა შესაძლებელია 10-დან 40 მეტრამდე სიღრმეზე. ძირითადად ავსტრალიის, ინდონეზიის, იაპონიის, ახალი კალედონიისა და პაპუა ახალი გვინეის სანაპიროებთან. ნომერი 7. ავსტრალიური უფეხურა. ავსტრალიური უფეხურა ბუა, რომელიც დღისით მშვიდად, თვალებდახუჭული ზის, ხანდახან კისერს ჭიმავს ან ბუმბულებს ისწორებს. კამუფლაჟის თვისების წყალობით კი შორიდან ხისტოც ჰგავს. თუმცა ბედის ირონიით ეს მათი ყველაზე დიდი მტერიცაა. ისინი ღამით ნადირობენ მწერებზე, რომელთა შემჩნევაც ყველაზე ადვილია მოძრავი მანქანისგან განათებულ ადგილას. მაგრამ რადგანაც ძნელია მათი ტოტისგან გარჩევა, ნადირობა შეიძლება სასიკვდილო აღმოჩნდეს. ნომერი 6. ფოთლოვანი ზღვის დრაკონი. ფოთლოვანი ზღვის დრაკონი ავსტრალიის დასავლეთით და სამხრეთით მდებარე ოკეანის წყლებში ბინადრობს. მისი გრძელი და წვრილი სხეულის ზომა 35 სანტიმეტრამდეა, ფორმით კი ფოთლებს მიაგავს და წყალმცენარეებთან ყოფნისას მისი გარჩევა ძალიან ძნელი. ბიოლოგიურად ფოთლოვანი ზღვის დრაკონი ყველაზე ახლოს დგას ზღვის ცხენებთან და ნემსთევზებთან. ნომერი 5. ლენტისებრი ჩრჩილი. ლენტისებრი ჩრჩილის 200-ზე მეტი სახეობა არსებობს და მათი უმეტესობა ჩრდილოეთ ამერიკის აღმოსავლეთ ნაწილშია გავრცელებული. ექსპერიმენტები აჩვენებს, რომ ეს არსებები სპეციალურად ირჩევენ ხეების ისეთ ფერს, რომლებიც მათი სხეულის შეფერილობას შეესაბამება, რათა უკეთ დაიცვან თავი. ნომერი 4. რიფის მეჭეჭიანა. რიფის მეჭეჭიანა ავსტრალიის სანაპიროსთან ქვის მარჯნებთანაა გავრცელებული და მისმა ზომამ შეიძლება 50 სანტიმეტრს მიაღწიოს. მეჭეჭიანა ყველაზე საშიში შხამიანი თევზია მსოფლიოში. მას შხამის გამოსაშვებად 13 ღარი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის სიკვდილის შემთხვევა არაა დაფიქსირებული, ნესტართან შეხება უკიდურესად საშიში და მტკივნეულია. მის არსენალში ასევე შედის კამუფლაჟი. თუმცა მისგან დაცული ვერცხმელეთზე ვერ ვიქნებით, რადგან მეჭეჭიანა წყლის გარეშე 24 საათს ძლებს. ნომერი 3. ფოთლის პეპელა. ცხოველთა სამყაროში კამუფლაჟის ერთ-ერთი სრულყოფილი მაგალითია ფოთლის პეპელა, რომელიც ტროპიკულ აზიაშია გავრცელებული, უფრო მეტად კი ინდოეთსა და იაპონიაში. ის წელიწადში ორ თაობას ტოვებს, რომელთა გარეგნობა ამინდზეა დამოკიდებული, წვიმის პერიოდში უნდა გაჩნდნენ თუ მშრალში. ფრთები ძალიან ემსგავსება ფოთლებს. ზოგჯერ ისეთი ნახვრეტებიც კი აქვს, როგორც გამხმარ ფოთოლს. ნომერი 2. ფოთლის მწერი. ეს არსება გავრცელებულია სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან ავსტრალიამდე. კამუფლაჟის უნარის მეშვეობით ისინი ისე სრულყოფილად ემსგავსებიან ფოთლებს, რომ მტაცებლები მათ აღმოჩენას უმეტესწილად ვერ ახერხებენ. ზოგჯერ კიდეებზე ისეთი ფორმა აქვთ, თითქოს ფოთოლი მოკვეჩილი ან გახეული. უფრო მეტად რომ დააბნიოს მტაცებლები, ფოთლის მწერი მოძრაობაში ცნიავის განატაცებულ ფოთოლს ბაძავს. ნომერი 1. ფოთლის კუდიანი გეკონი. მადაგასკარზე მობინადრე ფოთლის კუდიანი გეკონი ფოთლის პეპლის მსგავსად ემსგავსება გამომშრალ გამხმარ დამპალ ფოთლებს, ასევე შეიძლება შეეხამოს ხის ქერქს ან ხავს. მისი სიგრძე კუდის ჩათვლით 6-დან 15 სანტიმეტრამდეა. სხეულის შეფერილობა შეიძლება იყოს მოყვითალო, ნაცრისფერი ან ნარინჯისფერი ან თუნდაც მეწამული, მაგრამ ყველაზე გავრცელებული ყავისფერია. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლო და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.